გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში გადაცემას გაუწყობთ ჩვენ მარიამ ტაკიძე და ივანე ბაკურაძე. შეგახსენებთ პარალელურად შეგძლიათ თვალი გვადევნოთ ჩვენს Facebook გადაცემის Facebook გვერდზე, გადაცემის ანონს გაგვაცნობს ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით, დღეს გადაცემის პირველ ნაწილში წარმოგიდგენთ სიუჟეტ საგანმანათლებლო სივრცეებში დაბრუნებული მოსწავლეების, მასწავლებლისა და მათი პირველი შთაბეჭდილებების შესახებ, ხოლო მეორე ნაწილში ინტერვიუს ცოტნე ჩიდიაშვილთან, კალიფორნიის უნივერსიტეტის მოლეკულური ბიოლოგიის დოქტორანტთან, ცოტნე გაგვიზიარებს საკუთარ გამოცდილებასა და ცოტნას ვაქცინის დადებით მხარეებთან დაკავშირებით. გადაცემაში ასევე წარმოგიდგენთ კიდევ ერთ ინტერვიუს საქართველოს საჯარო სივრცეებისა და ბუნებრივი რესურსების გასხვისების სოციალური კონტექსტის შესახებ ალექსანდრა აროშვილი სოციალური პოლიტიკის მკვლევარს ვესაუბრეთ აღნიშნულ თემაზე. დასკვნით ნაწილში ჩვენი Skype სტუმარი იქნება უფლებადამცველი ესმა გუმბერიძე. ესმა დეტალურად მიმოიხილავს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებებთან დაკავშირებულ სოციალურ პაკეტს. როგორც ხედავთ, წინ ძალიან დატვირთული და მრავალფეროვანი 45 წუთი გელოდებათ, ასე რომ დარჩი ჩვენთან ბოლომდე და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი შევუდგეთ პირველი თემის განხილვას. მარიამ, მოკლედ გისმენთ. დავიწყოთ პირველი ჰეშტეგის წარდგენა. პირველი თებერვლიდან ბათუმში სასწავლო პროცესი სკოლებში განახლდა. მშობლებისა და მოსწავლეების ნაწილმა COVID სტატისტიკის გათვალისწინებით კვლავ დისტანციურ რეჟიმზე არჩია დარჩენა. ნაწილმა კი სკოლას მაინც მიაშურა. გაეროს ბავშვთა ფონდის განცხადებით, ქვეყანაში შეზღუდვების გაუქმებისას პრიორიტეტი უნდა მიენიჭოს განათლების სკოლების უსაფრთხო გახსნას, რადგანაც სკოლების დახურვა უარყოფითად იმოქმედა ბავშვებზე. თელს მსოფლიოში გაუარესდა ბავშვებში წერის, კითხვის უნარები, საბაზისო მათემატიკის ცოდნა და 21 საუკუნისთვის საჭირო კომპეტენციები. ამავე განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ბავშვთა ჯანმრთელობა, განვითარება, უსაფრთხოება და კეთილდღეობა საფრთხეშია. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და ღარიბ ოჯახებში მცხოვრები ბავშვები ყურადღების მიღმა დარჩენის განსაკუთრებით დიდი რისკის ქვეშ არიან. ლევან დევაძე დაესწრო განახლებულ სახეშეცვლილ საგაკვეთილო პროცესს სკოლაში და უფრო მეტ მოსწავლეებისა და მასწავლებლების განწყობების შესახებ სწორედ აი ამ ვიდეოში ვნახოთ. რომელი უფრო ჯობდა, ონლაინ სწავლება თუ სკოლაში? Ну, რა თქმა უნდა, სკოლაში სიარული. კინაღა მიტირე, ისე გამიხარდა და რაც ეხება გაკვეთილებიც ძალიან კარგად მიდის. სკოლაში ძალიან კარგია სირალი, რადგან აქ ჩემ მეგობრებს ნახულობ. ძალიან დიდხანს ველოდებოდით ყველა, როდის დაიწყებოდა სკოლა და მეც მათ შორის, იმიტომ რომ მეც მოსწავლე მყავს სახლში და ერთი სული მქონდა, როდის დაუბრუნდებოდით. მე დავუბრუნდებოდი სკოლის კედლებს და ჩემი შვილი პირველ კლასში მოვიდა და სკოლაში. ბავშვებსაც, მასწავლებლებსაც დაგვაკლდა ერთმანეთთან ურთიერთობა და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით სკოლის სასახში არის სოციალიზაცია და აი ამას მოკლებულები ვიყავით და რაღაცა აი დღეს მაგალითად რო ვდგები და ვემზადები სკოლაში წამოსასვლელად, სულ სხვა განწყობით მოვდივარ სკოლაში და ონლაინ გაკვეთილის დროს მოგეხსენებათ როგორ გამოვიყურებოდით მასწავლებლები, ხო, არაერთი კადრი ამის. ჩემი შვილი პირველ კლასშია და ალბათ როგორც ყველა პირველკლასელი მშობელი ძალიან განვიცდიდი, რომ ონლაინ რეჟიმში უწევდა სწავლა. რა თქმა უნდა, რისკებთან იყო დაკავშირებული მისი სკოლაში გამოშვება, მაგრამ გადავწყვიტე საბოლოოდ, რომ გამომეშვა. ზოგადად, რა თქმა უნდა, რთული პროცესი იყო ონლაინ სწავლება, განსაკუთრებით პირველკლასელისთვის. თუმცა ჩვენმა მასწავლებელმა ძალიან ბევრი გააკეთა იმისთვის, რომ ბავშვებს უფრო გაადვილებოდათ ეს ყველაფერი და ვფიქრობ მაქსიმალურად გაართვა თავი. თქვენ ცალკე უშუალოდ სიცოცხლესთან და უკვე პრაქტიკულად ვნახოთ რა შემთხვევაში. ონლაინ გაკვეთილებმა შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი დადებითი ის გააკეთა, რომ ბავშვები უფრო ახლოს გაეცნენ ტექნოლოგიებს, ისწავლეს არაერთი პროგრამა, პრეზენტაციების გაკეთება და აი ყოველთვის დიდი სიხარულით უზიარებდით ხოლმე ამას ერთმანეთს. ის საწყების შესახებ გავიგე ონლაინ გაკვეთილზე და ძალიან გავიხარდა. ძალიან გაოცებული ვიყავი. ყველა წელს ვითვალისწინებ და ისევე წლების გაკვეთილებს. მასწავლებელს გაკვეთილზე უნდა ეკეთოს პირბადე,
თუ 2 მეტრი დისტანცია არ არის დაცული მოსწავლეებთან. Ხოლო დასვენებაზე მასწავლებელს, ტექ პერსონალს, ადმინისტრაციის წევრებს აუცილებლად ყველას უნდა ეკეთოს პირბადე და გვიკეთია კიდეც. სკოლამ შეიმუშავა განსხვავებული განრიგი გაკვეთილების დაწყებისა, სამ ეტაპად გადანაწილდა დროის მიხედვით. სკოლის სასადილოს არ აქვს ფუნქციონირების უფლება და შესაბამისად ბავშვები ესე სახლიდან ატარებენ საკვებს. სულ უნდათ რომ ერთმანეთს გაუნაწილონ, რომ ვიღაცამ ვაშლი წამოიღო, ვიღაცამ ბანანი, შოკოლადი, მაგრამ ამის უფლებაც არ აქვს. არ შეგვიძლია ბავშვებთან შეხება. აი მაგალითად პირველ კლასები, კლასელები რომ მოვიდნენ სკოლაში, აი გახშალეს ხელები, ჩახუტება უნდა და მასწავლებელთან, მაგრამ რაღაცა ისეთი უხერხული ვითარება იქნებოდა ხოლმე, რომ აი მასწავლებელი ისე ხელით აჩერებდა, რომ არ ჩამეხუტო, ეს ძალიან ისეთი სევდიანი მომენტი იყო. არ შეგვიძლია მათი ნივთებზე შეხება, ერთმანეთის ნივთებსაც არ ეხებიან, ცხადია. ყველას აქვს თავისი ხელის სადეზინფექციო ხსნარი, პირბადე აუცილებლად, როცა გადაადგილდება უკვე დერეფანში. ყველას აქვს საკუთარი ცარცი და საკუთარი ცარცით გამოდიან დაფასთან დისტანციით, რა თქმა უნდა. ონლაინ სწავლისას მომენატრა ჩემი კლასელები, მინდოდა რომ ჩემი თვალი დამენახა და არა კომპიუტერიდან. ბავშვებს რომლებიც სახლში არიან, ვეტყოდი რომ ყველაფრის დაცვით, დისტანციის და ასევე სხვა რეგულაციების დაცვით მიმდინარეობს სწავლა. თუ მოვლენ, ძალიან გამიხარდება. გუშინდელთან შედარებით დღეს 60 ბავშვით მეტი მოვიდა. ეს გვაფიქრებინებს, რომ მშობლების ნდობა ჩვენს მიმართ დღითი დღე იზრდება. და არაერთ მშობელი გვირეკავს და გვეუბნებიან, რომ აი უკვე ორშაბათიდან გამოუშვებენ ბავშვ სკოლაში. ყველაზე სევდიანი აკაცი ეს არის, ეს პატარა სევდები, რომ ბავშვები, რომლებიც სახლში არიან, ყოველთვის რაღაც შიდა ჩატებში ბავშვი იწერებიან, რომ აი დღეს რა მოხდა ქართულის გაკვეთილზე, დღეს როგორ ჩაიარა დღე. და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე შეიცვლება. ჩვენ სწორედ ამის იმედი გვაქვს, რომ ვითარება შეიცვლება უკეთესობისკენ. და უფრო მეტი ბავშვი წავა სკოლაში, რადგანაც როგორც ვიდეოშიც აღნიშნეს, ბავშვებს აქვთ სურვილი, რომ სკოლებში წავიდნენ. ნამდვილად. თებერვლის ბოლოს საქართველოში COVID-19-ის საწინააღმდეგო ფაიზერის ვაქცინის პირველ რაოდენობას ველოდებით, მარტიდან კი AstraZeneca-ს. ოფიციალური მონაცემებით პირველ რიგში სამედიცინო პერსონალი აიცრება, მიუხედავად იმისა, რომ კორონავირუსის პანდემიის დაძლევის გადამწყვეტ ნაბიჯად ვაქცინას მოიაზრებენ მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში მოსახლეობის ნაწილი მაინც სკეპტიკურად არის განწყობილი. ამგვარი განწყობები საქართველოშიც არანაკლებადაა გავრცელებული. მსოფლიოს მასშტაბით გააქტიურდა ანტივაქსერული მოძრაობები. ხშირია ყალბი ინფორმაციის გავრცელების შემთხვევები, გარდა ექსტრემისტული თუ სკეპტიკური შეხედულებებისა, დაჩქარებული წესით შექმნილი ვაქცინების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ხშირია ეჭვები და კითხვები. სწორედ ამ კითხვებზე პასუხების მოსაძიებლად და ეჭვების გასაკარწყლებლად ინტერვიუ ცოდნე ჩიტიაშვილთან ჩავწერეთ. ცოდნემ ცოტა ხნის წინ გაიგეთა ვაქცინა, ის ამჟამად კალიფორნიის უნივერსიტეტის მოლეკულური ბიოლოგიის დოქტორანტია. გამარჯობა. ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი იმის შესახებ, რომ საქართველოში თებერვლის ბოლოს ვაქცინის პირველ შეკვეთას მივიღებთ. თუმცა როგორც საქართველოში, ასევე მთელი მსოფლიოს მასშტაბით არაერთი ადამიანია სკეპტიკურად განწყობილი ვაქცინის მიმართ. ცოტნე მოლეკულური ბიოლოგიის დოქტორანტია, ის ამერიკის შეერთებულ შტატებში აღნიშნულ სფეროში მოღვაწეობს. 29 იანვარს ცოტნემ სოციალურ ქსელში გვაუწყა იმის შესახებ, რომ გაიგეთა ვაქცინა და ვრცლად ისაუბრა ვაქცინის დადებით მხარეებზე. ცოტნე, გამარჯობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის და მიესალმები თქვენს მაყურებელს. მოკლედ გეტყვით, რომ მე 5 წელია უკვე ჩემ სადოქტორო ნაშრომზე მუშაობ კალიფორნიის უნივერსიტეტში, ლოს-ანჯელესში. ჩვენი მთავარი კვლევის მიზანი არის უშუალოდ ღეროვანი უჯრედების შესწავლა და ადრეული ემბრიონალური განვითარების შესწავლა. გასაგებია. აი ვაქცინის გაკეთების შესახებ საჯარო პოსტის გამოქვეყნება და შემდეგ გამოცდილების გაზიარება დარწმუნებული ვარ, რომ
იყო გამიზნული ქმედება, ხო, ამას ყოველად არ გააკეთებდით. საქართველოში ისევე როგორც სოფლიოს ბევრ ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანია სკეპტიკურად განწყობილი ვაქცინების წინააღმდეგ და ეს ასე ვთქვათ, ტრენდი არ დაწყებულა კორონა ვირუსის პანდემიის დროს. ანუ ეს მანამდეც იყო გავრცელებული ეს ანტივაქსერული მოძრაობები, რომელიც ჩემი აზრით ძალიან საშიში იყო, მაგრამ ნახეთ, როცა უკვე პანდემიაში შევაბიჯეთ, ასე ვთქვათ, ხო, ანუ სხვანაირი გამოსავალი უბრალოდ არ არის. მე კი ბატონო ამერიკაში ვცხოვრობ და აქ მუშაობ ამ მომენტში, მაგრამ ჩემი ოჯახიც და ჩემი მეგობრების დიდი ნაწილიც საქართველოში ცხოვრობს. რისი თქმა შეიძლება არსებული ავტორიზებული ვაქცინების შესახებ რამდენად ლოგიკურ და სანდო პერიოდში ჩაიარა მათმა ტესტირება? ამერიკაში მაგალითად აი ამ მომენტში მხოლოდ ორი ვაქცინა გამოიყენება, ეს არის ფაიზერის და მოდერნას ვაქცინები, რომელიც საფუძვნებული ამ RNA ტექნოლოგიაზე. მაგალითად ევროპაში და ბრიტანეთში დამტკიცებულია უკვე მოდერნას, ფაიზერის და ასტრაზენეკას ვაქცინები. ტექნოლოგიებს რაც შეეხება და აი განვითარების, ასე ვთქვათ, დროებს, ეს ვაქცინები რეკორდულ დროში განვითარდა და რეკორდულ დროში დამტკიცდა. მაგრამ ჩვენ რომ ვიყოთ დაახლოებით რაღაც 2000-იანი წლების დასაწყისში, ჩვენ რომ ვიყოთ 90-იან წლებში, მაშინ როდესაც ბევრი მოლეკულური ბიოლოგიის ტექნიკა რეალურად აი არ გქონდა, ხო, მაშინ ეს იქნებოდა აი მართლა ძალიან საშიში. ერთ-ერთი პირველი სტატია, რომელმაც აჩვენა, რომ ნახეთ, ამ ტექნოლოგიით კუნთში შესაძლებელია RNA-ს შეყვანა და შემდეგ თუნდაც იგივე გარკვეული ვაქცინაცია, ხო? როგორც ასე ვთქვათ, რომ პრინციპი ეს მუშაობს 90 წელში იყო თუ არ ვცდები გამოქვეყნებული ჟურნალ Science-ში. ვაქცინის მიმართ შიშის გავრცელების ერთ-ერთი საფუძველი საზოგადოებაში შეიძლება ითქვას, რომ არის ისი უკუჩვენებები, ხო? ანუ რა ტიპის უკუჩვენებები და გვერდითი ეფექტები შესაძლოა ქონდეს ვაქცინას? არის თუ არა ეს მოვლენები ისეთი გავლენის მქონე, რომ ადამიანის ჯანმრთელობას ზიანი მიაყენოს? რაც ვაქცინაცია დაიწყო ამერიკაში, უბრალოდ მე ამერიკის რიცხვებით ჩემზე გადაპარაკოთ, იმიტომ რომ ძირითადად აქაურ მონაცემებს უყურებ ხოლმე. ამერიკაში ვაქცინაცია დაიწყო დეკემბრის შუა რიცხვებიდან. გამოჩნდა, რომ ზოგიერთ ადამიანს ძალიან იშვიათად, მაგრამ შესაძლებელია ქონდეს ანაფილაქსიური შოკი. ახეთ ანაფილაქსიური შოკი შეიძლება რეალურად გამოიწვიოს მიწისხილმაც, თუ ჩვენ ორგანიზმს ძლიერი ალერგიული რეაქცია აქვს აუშვათ ამ ნაერთების მიმართ. ეს ანაფილაქსიური შოკი ძირითადად თუ დგება და ადამიანს აქვს ესეთი ძლიერი ალერგიული რეაქცია ვაქცინის მიმართ, ძირითადად ხდება 10-15 წუთის განმავლობაში. აი ვაქცინაციის შემდეგ აქ ყველგან არის გამოყოფილი ესეთი მოსაცდელი ადგილები, რომ 10 წუთი ან 15 წუთის განმავლობაში ვაქცინის გაკეთების შემდეგ უნდა გაჩერდე და უშუალოდ თუ ესეთი ალერგიული რეაქცია განვითარდა ადამიანს. მაგრამ ნახეთ, თუ არ ვისაუბრებთ ამაზე რიცხვების გარეშე, შეიძლება ვიღაცისთვის ძალიან რაღაც შემაშფოთებელი იყოს და თქვას, რომ ეს ამის გამო მე არ გავიკეთებ. ეხლა ნახოთ რიცხვები რას გვეუბნება. ნახეთ, 19 იანვრის მონაცემებით, აი როცა უყურებდი ამ ყველაფერს, მთელი ამერიკის მასშტაბით იყო დაფიქსირებული სულ 60 ანაფილაქსიური შოკის შემთხვევა. და ამ 60 ადამიანიდან არავინ არ გარდაცვლილა. მოდი ამით დავიწყოთ. ყველა გამოკეთდა და ჩვეულებრივად განაგრძო მე ცხოვრება. 60 ადამიანს როცა დაუფიქსირდა ანაფილაქსიური შოკი, ამ დროს უკვე მილიონობით ადამიანი იყო აცრილი. და როცა დაუშვათ გამოთვალეს, აი რა არის შანსი იმისა, რომ ადამიანს ანაფილაქსიური შოკი დაემართოს, ხო, ამ ვაქცინის გაკეთების შემდეგ. მოდერნას ვაქცინის შემთხვევაში ეს რიცხვი იყო 2.1 მილიონში, ანუ დაახლოებით 1-500,000-თან არის შანსი იმისა, რომ მოდერნას ვაქცინის შემთხვევაში დაუშვათ ადამიანს ანაფილაქსიური შოკი დაემართოს, და ფაიზერის შემთხვევაში ეს იყო 6.2-1 მილიონში. ესეც აი წარმოუდგენლად ძალიან დაბალი რიცხვი, ხო? დაახლოებით წელიწადში, თუნდაც იგივე ლოს-ანჯელესში, სადღაც 60,000-ზე მეტი ავტოკატასტროფა ხდება. და ძალიან დღეში მაგალითად სადღაც თითქმის 200-მდე შემთხვევა არის, ხო? ანუ რეალურად
იმის შანსი რომ ნახეთ მე ავარიაში მოყვი იმის ბევრად უფრო მეტი არის ყოველდღე რომ ვიღეზე ვიდრე ამ ვაქცინისგან რომ ანაფილაქსიური შოკი დამიმართოს. ადამიანებს რომელსაც ისტორია აქვთ ძლიერი ალერგიული რეაქციების და განსაკუთრებით ვაქცინების წინააღმდეგ მაშინ ამ ადამიანებისთვის ჯერ რეკომენდირებული არ არის ვაქცინის გაკეთება. მას შემდეგ რაც პოსტი გამოაქვეყნეს სოციალურ ქსელში, საკმაოდ დიდი ხანია გასული და უკვე შეგვიძლია ალბათ იმაზეც საუბარი, როგორი გამოხმაურება მოხდა და კიდევ ერთხელ პუნქტობრივად რომ გაგვიზია რომ რატომ უნდა გავიკეთოთ ვაქცინა პირველივე შესაძლებლობისთანავე და შეიძლება ეს მცირე მოწოდებაც გავაკეთოთ ასე ვთქვათ საზოგადოების მიმართ. მე ამ სანამ ვაქცინას გამიკეთებ, წინასწარ მქონდა ეს ინფორმაცია და დავუშვათ უშუალოდ ვაქცინაციის დროსაც ეგ თანმა გამაფრთხილა, რომ დავუშვათ ვაქცინაციის შემდეგ პირველი რამდენიმე დღე შესაძლებელია მქონდეს დაბალი სიცხე, თავის ტკივილი, კუნთის შეშუპება, დავუშვათ რაღაც ისეთი მოტეხილობის შეგრძნება. თუმცა არც ერთი სიმართლე რომ გითხრათ არ მიგზნია, უკვე 4 დღეზე მეტი გავიდა. ნახეთ, რაც უფრო მეტ ადამიანს შეეყრება ეს ვირუსი, მით უფრო მეტი შანსია რომ ვირუსმა განიცადოს მუტაციები. ეს უკვე რომ აი მილიონებს გადააჭარბა ამ შემთხვევების რაოდენობა, უკვე დავუშვათ რამდენიმე თვეა ხედავთ რომ თუნდაც იგივე ბრიტანეთში, თუნდაც იგივე სამხრეთ აფრიკაში და ბრაზილიაში უკვე ახალ-ახალი შტამები წარმოიქმნება კორონავირუსების, რომელიც უფრო მარტივად ვრცელდება დავუშვათ ვიდრე ეს პირველადი შტამი, რომელიც დავუშვათ უჰანიდან წამოვიდა. და ნახეთ, ეს პირდაპირ რეალურად გვაჩვენებს, რომ ეს ახალ-ახალი შტამები დროთა განმავლობაში კიდევ უფრო საშიში იქნება. თუ ეს ახალი შტამები კიდევ უფრო მეტ მუტაციას განიცდიან, უკვე არის კიდევაც დაფიქსირებული იმის შემთხვევები, რომ ადამიანებს, ვისაც გადატანილი აქვს კორონავირუსი, მათ კიდევ შეიძლება შეეყაროთ. ანუ ეს რეინფიცირების დონე საკმაოდ დაბალია, მაგრამ შესაძლებლობა ნამდვილად არის და დროთა განმავლობაშიც ნახეთ, თუ უფრო და უფრო მეტი შტამი წამოვიდა ახალ-ახალი, ეს ვაქცინებიც რაც ფაქტიურად დღეს გვაქვს, ამათ შეიძლება დაკარგონ ეფექტურობა და ეს გარკვეულ რაღაც ჩაკეტილ ჯაჭვში ვიმოძრავებთ. და ამიტომ შეიძლება ეს პანდემია რეალურად რომ გვინდოდა რომ აი 2020 წლის ბოლოს დამთავრებულიყო, გადაიდოს კიდევ რამდენიმე წლით. ხო და ამიტომ არის ჩემი აზრით ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი რომ ახლა რაც შეიძლება, აუშვათ მეტმა ადამიანმა გავიკეთოთ ეს ვაქცინა და მეტმა ადამიანმა დაუშვათ ვეცადოთ ასე ვთქვათ, რომ გავწყვიტოთ ეს ვირუსის გადადების ჯაჭვი. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ საუბრობდი ჰეშტეგისთვის, საკმაოდ საინტერესო და რა თქმა უნდა საჭირო ინტერვიუ გამოვიდა. პირველ რიგში გისურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებას შენ სფეროში. პირიქით მადლობა თქვენ. საერთო შეიძლება ჰქონდეს ერთი მხრივ ქაოტურ, ხოლო მეორე მხრივ ჰესების კასკადის მშენებლობას. განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში პროტესტის არაერთი კერაა უკვე აქტიური. ადგილობრივი მოსახლეობა საკუთარი ძალისხმევით ებრძვის ბუნების განადგურებას. ალბათ გახსოვთ წაბლანასა და წაბლიანის შემთხვევა მაღალმთიან აჭარაში, შემთხვევა, როდესაც ჰესების გამო მაცხოვრებლები ყოველდღიური წყლის დეფიციტს ამ წუთამდე განიცდიან. ვის აძლევს ხელს მსგავსი ეკონომიკური პოლიტიკა? ხე ხდება თუ არა კომერციულ ინტერესებსა და საჯარო სივრცეებს შორის გონივრული საზღვრების დაწესება მწვანე რესურსების დასაცავად. ვარ თუ არა იმის საფრთხის წინაშე, რომ ძალიან მალე საზოგადოებრივი სივრცეები საბოლოოდ დავკარგოთ. ამ და სხვა მნიშვნელოვანი საკითხების შესახებ წარმოგიდგენთ ინტერვიუს სოციალური პოლიტიკის მკვლევარ ალექსანდრა აროშულთან. Thank you.
გამარჯობა, ჩვენ ახლა ბათუმში რივიერეს მიმდებარე ტერიტორიაზე ვიმყოფებით. აქვე ახლოს ამბასადორის მრავალსართულიანი მშენებლობაა დაგეგმილი. აჭარის რამდენიმე მუნიციპალიტეტში ჰესებმა უკვე სერიოზული პრობლემები შეუქმნა ადგილობრივ მოსახლეობას. წაბლანა ამის ნათელი მაგალითია და საკმარისია საილუსტრაციოდ. ბოლო პერიოდში პანკისიდან ამახვანი მოექცა საზოგადოების ყურადღების ცენტრში. პანკისის შესახებ ჩვენს მიერ მომზადებულ ფილმში ადგილობრივი მოსახლეობა საუბრობს პოლიციის მხრიდან ზეწოლასა და ფსიქოლოგიურ ძალადობაზე იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ჰესების საწინააღმდეგო აქციაში იყვნენ ჩართულები. არც ნამახვაში განვითარებული მოვლენები იძლევა სხვა შთაბეჭდილებას, ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, თუ როგორ დაარბია სახელმწიფო აქციაზე მისული მოსახლეობა. ქაოტურ განშენიანებასა და ჰესების კასკადების მშენებლობას აქვს ერთი ძალიან დიდი საერთო მახასიათებელი: მწვანე ბუნებრივი რესურსების მიტაცება და პრივატიზაცია. სოციალური პოლიტიკის მკვლევარი ალექსანდრა აროშვილია დღევანდელი ინტერვიუს ონლაინ სტუმარი და მასთან ერთად ვეცდებით იმის გარკვევას, თუ ვის აძლევს ხელს მსგავსი ეკონომიკური პოლიტიკა და რისი ნიშანია საზოგადოებრივი სივრცეების გაჩანაგების ასეთი დაუოკებელი კომერციული ჟინი. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი, მოახერხეთ და ვსაუბრობ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. ზოგადად, რომ დავიწყოთ საუბარი საჯარო სივრცეების ხელმისაწვდომობის საკითხზე და კონკრეტულად კი ამ საჯარო სივრცეების გასხვისებაზე, პრივატიზაციის საკითხზე. რა ისტორია აქვს ამ ყველაფერს, როგორ ხდებოდა ადრე და განსხვავდება თუ არა ეს პრაქტიკა უკვე დღევანდელ საქართველოში? გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან სწორად დააკავშირეთ თქვენ საერთო ჰესების მშენებლობასა და ზოგადად სამშენებლო სექტორს შორის, რომელიც ხშირად დაკავშირებულია საზოგადოებრივი სივრცეების გასხვისებასთან. შეხედულება განვითარებაზე და შეხედულება სივრცის გარდაქმნაზე იქნება ეს, თუ ზოგადად სახელმწიფო საკუთრებაზე, თუ საჯარო სივრცეზე, თუ საჯარო სიკეთეებზე. ეს შეხედულება ჩვენ სახელმწიფოს ძალიან დიდი ხანია უკვე აქვს, ესე ფუნდამენტურად მცდარი აი მისი სოციალური და საზოგადოებრივი შედეგების თვალსაზრისით, და ეს გამართლებულია ძირითადად რაღაცა ტიპის ეკონომიკური არგუმენტებით ან რაღაცა ტიპის ეფექტურობით, რო თითქოს აი კერძო საკუთრებაში რაღაცა უფრო იქნება ეს საწარმოები, იქნება ეს ჯანდაცვის სფერო, იქნება ეს უშუალო საზოგადოებრივი სივრცეები და რეკრეაციული ადგილები თუ სხვა, რო თითქოს აი უფრო ეფექტურად განვითარდება, და ეს არის ცდარი წარმოდგენა ზოგადად განვითარებაზე, რომელიც პრინციპში დღევანდელ სამყაროში უკვე გააზრებულია. საზოგადო თითოეული წევრი კარგავს მისთვის ძალიან მნიშვნელოვან ადგილს. ეს იქნება სარეკრეაციო ადგილი, თუნდაც სკვერები, პარკები და ასე შემდეგ. აღარაფერს ვამბობ, აი როგორც ახსენეთ, ძალიან დიდ ხეობებზე, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს და ადგილობრივ მოსახლეობისთვის ეს არის უმნიშვნელოვანესი თუნდ შემოსავლის წყარო, თუნდ ფსიქოლოგიური მშვიდობის გარანტი და არა მხოლოდ, ხო? ჩვენ პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვართ და პოსტსაბჭოთა ქვეყნებს ახასიათებთ ასეთი ტიპის განვითარებისკენ მიდრეკილება, თუმცა ჩვენთან კიდე რადიკალურად განხორციელდა. ეს მცდარი წარმოდგენა მდგომარეობს იმაში, რომ თვითონ სახელმწიფო არ უნდა იყოს აქტორი, ხო? თვითონ სახელმწიფოს როლი და მისია თავად ეკონომიკის განვითარების თვალსაზრისით არის მინიმალური. თუ ამდენი ხანია ჩვენ სასათბურე პირობებს ვუქმნით კერძო სექტორს ყველა ასპექტში, ხო? ეს იქნება კანონმდებლობით, მინიმალური რეგულაციებით, საგადასახადო სისტემით, რომელიც მათზე ამორგებული და ნუ თითქმის ყველა ასპექტში, მაშინ რატომ გვაქვს აი ესეთი ტიპის უფრო და უფრო დამძიმებული სოციალური მდგომარეობა? ესე იგი ეს არ მუშაობს, ხო? ესე იგი ეს არ არის პრაქტიკა, რომელიც შეიძლება მუშაობდეს. და ყველაზე მნიშვნელოვანი, თქვა, ამ საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა არის სწორედ ნამახვანის ჰესი სოფლის ჟურნალში. თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს? ძალიან ხართ ჩართული ამ პროცესში და საინტერესოა ეს არგუმენტები ხელისუფლების მხრიდან რამდენად თქვენთვის საკმარისია, რამდენად ვალიდურია და რამდენად შეესაბამება არსებულ რეალობას. რო არსებობდეს ამაზე ცხადი პასუხები, ამ კითხვებზე ცხადი პასუხები, ხო? აი ესეთი ტიპის სრულიად მშვიდობიან და სამართლიან პროტესტს ადგილობრივების სრულიად სხვა ტიპის კომუნიკაცია მოყვებოდა სახელმწიფოსგან. სიტუაცია ჩიხში შეყავს სწორედ აი ამ ბუნდოვანებას, რომელიც მოდის სწორედ არასაკმარისი დასაბუთებიდან, არამხოლოდ კომპანიის მიერ წარმოდგენილი არასაკმარისი კვლევების მიმართულებით, არამედ თავად მთავრობის წარმომადგენლებისგან,
მხოლოდ ენერგო დამოუკიდებლობაზე, როგორც სადღეგრძელოზე საუბრით. ინვესტორი ესაუბრება მოსახლეობას და არასოდეს თქვა ამ მოლაპარაკების მაგიდა და ვარქვა სახელმწიფო არ შემოდის. სახელმწიფო მხოლოდ შემოდის თუ გავიხსენებთ ბულდოზერებით, კერძო საკუთრების ხელყოფისთვის ან დასაცავად თქვა გაილაშქრებს ხოლმე ადგილობრივი მოსახლეობის მიმართ, ხო? შეცვლა თუ არა არსებულ რეალობას სწორედ სახელმწიფოს მხრიდან მეტი კომუნიკაციის სრული. დიახ, რა თქმა უნდა, ეს კომუნიკაცია უნდა იყოს სრულიად გამჭვირვალე და ეს მითუმეტეს, როდესაც საკითხი ეხება გიგანტური კაშხლების კასკადის მშენებლობას, სრულიად ფორმალური ხასიათი აქვს, როგორც აი ამ მოსახლეობის და დაინტერესებული მხარეების ჩართულობას აი ესეთ ტიპის პროექტებში, ისე თავად უმნიშვნელოვანესი ინსტიტუციური გადაწყვეტილებების მიღების პროცესს, ხო, როგორც არის თუნდაც გარემოზე ზემოქმედების შეფასება. ეხა რომელ ჩვენგანს აქვს იმის ილუზია, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასება საქართველოში შეიძლება გაიქცეს ამ ტიპის გიგანტურ პროექტზე, ისე რომ წინასწარ არ იყოს გადაწყვეტილი, რომ კონკრეტულად ეს ჰესი მაგალითად უნდა აშენდეს, ხო? გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აი სახელმწიფოს როლი ამ პროცესში, კერძო კომპანიაზე გადაბარება მთლიანად პასუხისმგებლობის იმაშიც ჩანს, რომ ესე იგი ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები ამაყობენ იმით, რომ კომპანია ენკაში ასრულებს იმ სოციალურ ვალდებულებებს და პასუხისმგებლობებს, რომელიც სახელმწიფოს პასუხისმგებლობაა, ხო? და ეს უკავშირდება თავად ლეჩხუმის ხეობაში ისეთი მარტივი და სასიცოცხლოდ აუცილებელი კომუნიკაციების და ინფრასტრუქტურების მოწესრიგებას, როგორიც არის გზა. ნამახვანი შემთხვევაში გვაქვს უპრეცედენტო შემთხვევა, ძალიან ისეთი ბრძოლის, ხო, იშვიათი ორგანიზების და ძალიან ისეთი შეუპოვარი და რაღაცნაირი ძალიან დასაფასებელი სულისკვეთების. ძირითადი ნაწილი მთელი ქვეყნის მოსახლეობის და მათ შორის რიონის ხეობის მოსახლეობის დიდი ნაწილი არის ძალიან მოწყვლადი სოციალურად და რა თქმა უნდა ეს კომპანიის მიერ თუნდაც უმნიშვნელო რაღაცა სოციალური პროექტების სახელით შეფუთული ინიციატივები შეიძლება იყოს რაღაცა ტიპის საბაბი, ხო? ფინანსური ელიტები, რომლებიც თქვა 90-იანებიდან ყოველთვის ცდილობენ, რომ თუნდაც ნებისმიერი სახის რესურს დაეუფლონ და ამით მაქსიმალური მოგება მიიღონ, ხო? წლების განმავლობაში ეს ასე თუ ისე ტრანსფორმირდა 21 საუკუნეში, თუმცა მიდგომები ერთი და იმავე რჩება, რაც შეიძლება მეტი სივრცე ჰქონდეს პრივატიზება, თუ ბუნებრივი რესურსები რიგ შემთხვევაში მარტივად აღდგენადი არ არის. საინტერესოა, სახელმწიფო რთულად აღდგენად რესურსებს ესე მარტივად და ძალიან მარტივი პირობებით რატომ გადასცემს რიგ შემთხვევაში გაურკვეველ კომპანიებს? თავად ფინანსთა სამინისტროს მიერ დაკვეთილ კვლევაში მსოფლიო ბანკი ამბობს, რომ აი ამ ჰესის მშენებლობის შემთხვევაში, ეს ნენსკრა, კორომხეთის ჰესი და ნამახვან ჰესი, როგორც სახელმწიფო ბიუჯეტი განიცდის ზარალს, ისე არის მოსალოდნელი ტარიფის ზრდა, ხო, ელექტროენერგიის ტარიფის ზრდა. და მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც მივდივართ ამაზე და მე ვფიქრობ, რომ ეს სწორედ აქ ჩანს, ეს რაღაცა მოკლევადიანი ინტერესი. და თქვენც გეკნებათ კარგი მაგალითები თუნდაც საჯარო სივრცის განვითარების კუთხით ან თუნდაც აი ამ ბუნებრივი რესურსების განვითარების კუთხით, რას ფიქრობთ, რა არის ამ შემთხვევაში გამოსავალი და მოქალაქეები როგორ შეძლებენ რომ სწორედ სახელმწიფოს გააგებინონ საკუთარი სიტყვა? აი სექტორები, სადაც აი მსხვილი მშენებლობები ხორციელდება, იქნება ეს უშუალოდ ურბანულ გარემოში სამშენებლო კომპანიების მიერ რაღაცა სხვადასხვა ტიპის საცხოვრებელი თუ სხვა ტიპის შენებების მშენებლობა, თუ იქნება მართლა ჰესების მშენებლობა. ეს არის დღეს სექტორი გლობალურად, ხო? ან თელ მსოფლიოში, რომელიც არის ფინანსურად ერთ-ერთი ყველაზე სპეკულატიური სექტორები, ხო? შესაბამისად, სანამ ჩვენი სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი არ გახდება განვითარება მდგრადი და ჯანსაღი გრძელვადიან მიზნებზე ორიენტირებული, მათ შორის მოქალაქეების სოციალურ კეთილდღეობაზე მიმართული, ეს ყველაფერი რაღაცა ერთ მთლიან ჯაჭვს ქმნის, ხო? და სანამ ეს ჯაჭვი არ გახდება სხვანაირი, ძართულია საუბარი. თუმცა იმის თქმაც მინდა, რომ ეს ჯაჭვი ვერ გახდება სხვანაირი იქამდე, სანამ პოლიტიკური ძალები ერთმანეთთან დებატში არ შევლენ სწორედ განვითარების საკითხების გარშემო, ხო? სანამ ეს საკითხები არ გახდება საზოგადოებისთვის ყველაზე მთავარი დისკუსიების საგანი. ძალიან დიდი მადლობა, ალექსანდრა, საუბრისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით სოციალური პოლიტიკის მკვლევარ ალექსანდრა აროშუმთან ერთად, როგორ უყურებს სახელმწიფო სწორედ საჯარო სივრცეებს და რამდენად გრძნობს ის პასუხისმგებლობა საკუთარი მოქალაქეების მიმართ.
COVID პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისა და უკიდურესად დამძიმებული სოციალური ვითარების ფონზე საქართველოს სახელმწიფოს მხედველობის მიღმა დარჩა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებები. 28 იანვარს შუშუმო პირებმა, მშობლებმა, აქტივისტებმა, საქართველოს მომუშავე ორგანიზაციებმა მთავრობის კანცელარიასთან აქცია გამართეს. საჭიროებები და მოთხოვნები გააჟღერეს. ხელისუფლებამ 2021 წლის იანვრის თვიდან ასაკობრივი პენსიის ზრდის პარალელურად უცვლელი დატოვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოციალური პაკეტი, რაც ცალსახად წარმოადგენს შეზღუდული შესაძლებლობების ნიშნით ჩაგვრას და პირდაპირ დისკრიმინაციას. ეს არის ამონარიდი გავრცელებული განცხადებიდან, უფრო მეტს არსებული რეალობის წარმოჩენილი საჭიროებებისა და მოთხოვნების შესახებ გვეტყვის მოგვიანებით იურისტი უფლებადამცველი ესმა გუმბერიძე. ჩვენ ესმას სკაიპით დაუკავშირდებით, მანამდე კი ივანე შეგვიძლია გავიხსენოთ არაერთხელ გაგვიშუქებია ის საჭიროებები, გამოწვევები, სირთულეები, რასაც ყოველდღიურ ცხოვრებაში აწყდებიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. უფრო ვრცლად შეგვიძლია უკვე ჩვენ სტუმართან ესმა გუმბერიძესთან ერთად ვისაუბრეთ. ესმა, მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. ესმა, პირველი საკითხი, რაც მნიშვნელოვანია, ჩვენ ვახსენეთ 28 იანვრის აქცია. ბუნებრივია, სადამ გადავალთ სწორედ ამ აქციის მთავარი მოთხოვნებისა და თქვათ გაჟღერებული მოსაზრებების საჭიროებების შესახებ, ჩვენ გვინდა ჩვენ მაყურებელს ვესაუბრეთ სწორედ ამ ყველაფრის წინსწრები მოვლენების შესახებ. რატომ მივიდა საქმე აქციამდე, რა ვითარება ჰქონდა ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად COVID პანდემიამ რა რეალობა შეუქმნა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ჩვენ სახელმწიფოში? COVID პანდემიამ, თქო და ქვეყნა ზოგადად კრიზისში შეიყვანა და ერთ-ერთმა ადმინისტრაციის თანამშრომელმა, მთავრობის ადმინისტრაციის, ესე უთხრა ერთ-ერთ ჩვენს აქტივისტს, რომ ხო აი კრიზისი გვაქვს რაღაც, ანუ ყველა კრიზისშია, მაგრამ შუშიმო პირები აღმოჩნდით ორმაგ კრიზისში. ბევრი მათგანი განსაკუთრებით მარტოხელები დარჩნენ, სერვისების გარეშე, შინ მოვლის პროგრამებიც კი დაიხურა უსინათლოს გამცილებლის პროგრამები, იმის გამო რომ ელემენტარული საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მუშაობს და ტაქსით თუ არ ისარგებლებდა 10 ჯერ მეტი ხანი თუ არ გადაიხადე ტაქსში, ანუ გამოდის რომ გამცილებელი ვეღარც მოგემსახურება პრინციპში. ხო, ანუ იყვნენ ადამიანები, რომლებმაც აი ამ მოვლის გარეშე ლამის მოკვდნენ, გაურცულდათ რა დიაგნოზები და ავადებები. რა თქმა უნდა, სხვადასხვა პანსიონატებში მოთავსებული შიშიმო პირები მომატებული რისკის ქვეშ აღმოჩნდნენ COVID-ით დაინფიცირების კუთხით. ასევე იყო პრობლემები და არის დღემდე საავადმყოფოები არ არის მისაწვდომი. მაგალითად ფიზიკური შეფერხების მქონე ადამიანებისთვის ძალიან რთულია თუ ისინი COVID-ით ინფიცირდნენ, რომ საავადმყოფოში გაჩერდნენ და ინკურნალონ. იგივე ეხება თქვათ კრუპირებს და სპენადაქვეითებულ პირებს, იმიტომ რომ თარგმანი სერვისები არ არის. ჟესტურენის თარჯიმნებს მაგალითად არ ქონდათ საშუალება, რომ 9 საათის შემდეგაც გადაუდებელ შემთხვევაში შეძლებოდათ, რომ საავადმყოფოებში მისულიყვნენ ან სადღაც მისულიყვნენ და დახმარებოდნენ და ეთარგმნათ იქ კრუპირებისთვის. ან ძალიან ბევრი ესეთი ტიპის პრობლემა გაჩნდა. გაჩნდა ერთადერთი ამ ყველაფრის საპასუხოდ, რაც მთავრობამ გააკეთა, იყო აი ეს COVID შემწეობა, ან თანხობრივი 100 დოლარის ოდენობით 6 თვის განმავლობაში. ეს შემწეობა მოქმედებდა ნუ გაზაფხულზეც, ეს შემწეობა ასევე ამოქმედეს შემოდგომაზეც, მაგრამ მხოლოდ შეშემო პირთა 24%-ისთვის, ანუ 1/4-ისთვის. მხოლოდ მკვეთრად გამოხატული სტატუსის მქონე პირებისთვის, ანუ ეგრეთ წოდებული პირველი ჯგუფისთვის. დანარჩენი ყველა აღმოჩნდა ამ პროცესის მიღმა. ესმა, გამოდის ინდივიდუალური საჭიროებები, გარემოებები კვლავ არ არის გათვალისწინებული. COVID პანდემიის დასაწყისში ჯერ კიდევ მარტში, როდესაც დაიწყო თუ რა იმის კვლევა თუ რა მდგომარეობაში იყვნენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, შეფასდა როგორც ორმაგ იზოლაციაში მყოფი მათი ნაწილი, რომლებიც მანამდეც იზოლაციაში იყვნენ და გარკვეული პრობლემების უგულებელ ყოფის გამო კვლავ იზოლაციაში რჩებოდნენ. რაც შეეხება უშუალოდ სოციალური პაკეტის შესახებ ცვლილებას, ასაკობრივი პენსიის ზრდის პარალელურად ეს სოციალური პაკეტი უცვლელი დარჩა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ესმა, რამდენად შესაფერისი იყო ის პანდემიამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რამდენად უზრუნველყოფდა ღირსეულ ცხოვრებას ყოველდღიურობაში და როგორ შეიცვალა, რა ხარვეზები გამოიკვეთა აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით უკვე 2021
ერთი წლის ბიუჯეტის განხილვისა და ფორმირების დროს. Დიახ, ანუ პირველ რიგში ჩვენ ზოგადად რო ვთქვათ, რას ემსახურება შეშიმო პირის სოციალური პაკეტი, ანუ პენსია. ის ემსახურება იმას, რომ აი ის გარემოს არადაპტირებულობიდან, სერვისების არარსებობიდან გამომდინარე, დამოკიდებულებებიდან გამომდინარე, რა ბარიერებსაც აწყდება ადამიანი, ეს ხდის მის ცხოვრებას უფრო ძვირს. ანუ იმისთვის, რომ შეშიმო პირი იყოს ინტეგრირებული, რა ვიცი, დადიოდეს, იყოს აქტიური, ანუ გართობა, ჯანდაცვის სერვისი ყველაფრით სარგებლობს, ეს მას უჯდება საშუალოდ უფრო ძვირი, ვიდრე არა შეშიმო პირს. ანუ დასაქმების მხრივაც, მუშაობა შეშიმო პირებში მასობრივად ბევრად უფრო სერიოზული პრობლემაა ვიდრე დანარჩენ მოსახლეობაში. აი ამის საკომპენსაციო და არის წესით და ამას ემსახურებაში, ანუ ეს სოციალური პაკეტი. თუმცა ჩვენს, ანუ ქართულ რეალობაში არ არსებობს არანერი გათვლა, ანუ რაღაცა დასაბუთება, რომ რაზე არის ნიბმული ეს თანხა. რატო ვთქვათ, 250 პირველი ჯგუფისთვის, ვთქვათ 140 მეორესთვის და ასე შემდეგ, ანუ რა შეფუძნება ეს. ან საკმა იქნება ზედმეტია ის 250, ან პირიქით იქნება ნაკლები, ან ისეთ მეტია საჭირო. ანუ იგივე ასაკობრივ უკაცრავად თუ შეიძლება დავასრულებად, იგივე ეხება სხვათა შორის ასაკობრივ პენსიასაც არა ჩვენს ქვეყანაში. ჯერ კიდე მოქმედებს 2004 წლის დროინდელი მინიმუმი და ეს არის რაღაც 158 ლარი, რომელიც ნუ უკვე რეალობას ძალიან მოშორებულია, მოწყვეტილია. ანუ უბრალოდ ხდება ამ პაკეტების და პენსიების ზრდანის პრინციპით, რომ აი ბიუჯეტში რა თანხა დაგვრჩა, რომ გავუზარდოთ. და ამ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ შეშიმო პირების საერთოდ არ ყოფილა პრიორიტეტი და ამიტომ ეს პირველში, ანუ განცხადებები არ აქვს მნიშვნელობა, ვინ რა სიტყვის და რას დაგვპირდება, ხო? მთავარი ამას თანხობრივად რა ბიუჯეტი გამოიყოფა ამ საჭიროებებისთვის და დავინახეთ, რომ არანაირი. დიახ, აი თქვენო თქვით, ესმა სწორედ ეს ნაწილი იყო, თუ ბიუჯეტში რაღაც თანხა თქვა ვერ გაიხარჯა ან გამოთავისუფლდა, მაგ შემთხვევაში შეიძლება მხოლოდ რომ ეს თანხა მიემართოს სწორედ შეშიმო პირების თქვა ამ ერჯერა ტიპის დახმარებას. შემდეგი კითხვა სწორედ ამას შეეხება. ჩვენი გადაცემის განმავლობაში, არსებობს გადაცემაში ყოველთვის საუბრობთ იმის შესახებ, რომ შეშიმო პირების გაძლიერების კუთხით თქვა მხოლოდ ეს არ არის საკმარისი და არ არის ჩვენ სტუმარს, მათ შორის შეშიმო პირს აქტივისტებს უთქვამს, რომ ეს არა მხოლოდ საკმარისი, ერთჯერადი თქვა ინექცია, ერთჯერადი თქვა დახმარება და მნიშვნელოვანი უფრო კომპლექსური მიდგომა. მე გულისხმობ თქვა შეშიმო პირების ეკონომიკურ გაძლიერებას, რაც გამოიხატება მათ მინიმუმ გადაადგილების თავისუფლებაში, მათ დასაქმებაში, ღირსეულანაზღაურებაში და განათლებაში და ძალიან ბევრ საკითხში, ხო? აი რატომ დგამ სახელმწიფო სწორედ ესეთ ნაბიჯს? არის თუ არა ეს მარტივი გამოსავალი, შეიძლება ითქვას, ნუ ერთჯერადი თუნდაც 150 ლარიანი თუ ეს 250 ლარიანი პენსია იქნება და ამ შემთხვევაში სად შეიძლება ვეძიოთ ძირითად პრობლემას? სად გადის ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ვალდებულება და პასუხისმგებლობა საკუთარი მოქალაქეების მიმართ? დიახ, ანუ პირველ რიგში COVID შემწეობას რაც შეეხება, რომელიც მხოლოდ შეშიმო პირთა მეოთხედისთვის არსებობს და დანარჩენებისთვის არა, ანუ დიდი უმრავლესობისთვის ისიც არ არსებობს. დიდ უმრავლესობას ასევე არ შეხებია არც მაგათ ივლისში რომ მოხდა სოცპაკეტების ზრდა, ანუ ისიც არ შეეხო, წლები არ მომატებიათ მათ არაფერი. ეს COVID შემწეობა კიდევ ამ პირველ ჯგუფსაც დაუმთავრდება ივლისში და მორჩება, ხო, ამით. არადა როგორც მე ვახსენე, ნუ ხარჯი ფაქტია გაზრდილია. დიახ, ანუ ზოგადად არსებობს გაეროს შეშიმო პირთა უფლების კონვენცია, რომელიც საქართველოს შესაძლებლად საალადებულოა, იმიტომ რომ 2015 წელს საქართველომ მოახდინა მისი რატიფიცირება პარლამენტმა. და იქ წერია პირდაპირ, რომ სოციალური უფლებების განხორციელება სახელმწიფომ იკისრა, რომ უნდა განახორციელოს ეს უფლებები პროგრესულად. ანუ უნდა გააუმჯობესოს და არა გაუარესოს მათი მდგომარეობა. ხა ის, რომ დღეს ვიცით, ინფლაცია, ეკონომიკური კრიზისია, ფასები მატულობს, გამოდის, რომ ის, რომ არაფერი არ მოგმატებია ჩვენ შეშიმო პირებს, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ დაგვაკლდა რეალურად ის ფინანსური ბენეფიტიც, რომელიც ჰქონდა, იმიტომ რომ, ხო, ანუ მისი მსყიდველმონარიანობა, რა თქმა უნდა, წლიდან წლამდე და თვიდან თვემდე უკვე შეიძლება ითქვას, მცირდება. რაც შეეხება ზუსტად თქვენ დასაქმება ახსენეთ, ხო? ეხლა როგორც გავარკვიე და ერთ-ერთმა ჩვენმა ექსპერტმა რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში ახსენა ის, რომ
ჯანდაცვის სამინისტროს უნდოდა, რომ ეხლა 1 იანვრიდან ასაკობრივ პენსიასთან ერთად გაეზარდათ აეც შემოპირთა სოციალური პაკეტიც. მაგრამ ეს დაბლოკა ფინანსთა სამინისტრომ. ფინანსთა სამინისტრომ ზოგადად თუ რამე ეხება შიშიმოპირთა უფლებებს და სოციალურ პოლიტიკას ყველაფერს მაქსიმალურად ბლოკავს. მაგალითად, როდესაც იყო საუბარი, როდესაც მიდიოდა აი ამ შიშიმოპირთა უფლებების შესახებ კანონის მიღების განხილვა, აი როგორ უნდა ყოფილიყო ეს კანონი. ეს კანონი მოგეხსენებათ, რომ წელს ზაფხულში მივიღეთ. და როდესაც მიდიოდა ორი წლის წინ ამის განხილვა, მაშინ პირდაპირ იქ ეწერა ამ კანონში, რომ სახელმწიფო უწყობს ხელს შიშიმოპირთა დასაქმებას და განიხილავს მათთვის სხვა ამის, ანუ დასაქმების ხელშემწყობის სხვადასხვა ღონისძიებების, მათ შორის შესაძლოა კვოტების შემოღების საჭიროებასაც. ანუ იქ არ ეწერა პირდაპირ კვოტებს შემოვიღებ, თუ იქ ეწერა შესაძლოა განიხილოს მათი მიზანშეწონილობა. აი ასეთი ფორმულებაც კი ფინანსთა და მან დაბლოკა ეს ჩანაწერიც, ამოაღებინა მაშინ იუსტიციის სამინისტროს. ანუ რა გამოდის, რომ დასაქმებაში ხელშეწყობა არ უნდათ ჩვენი, სოციალური პაკეტის გაზრდაც არ უნდათ, ანუ არაფერი არ უნდათ. ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენი როგორც თემის დისკრიმინაცია თავიდან ბოლომდე. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვართ სახელმწიფოსთვის ღირსეული და ღირებული მოქალაქეები. ესმა, აქვე რომ გაგვაცნოთ, ერთგვარად დაიწყეთ უკვე თქვენი მოთხოვნების გაჟღერება, რაც 28 იანვარს მთავრობის კანცელარიასთან გააჟღერეთ, ჩვენც რომ გაგვაცნოთ, ჩვენს მაყურებელსაც რომ გააცნოთ, ძირითადად რა მოთხოვნები გქონდათ სწორედ ამ აქციაზე, რისი მიღწევა გსურთ, რო გვითხრათ. დიახ, ეს აქცია პირველ რიგში ჩვენ შევიტანეთ მთავრობის კანცელარიაში აი ეს განცხადების ტექსტი. ასევე ჩვენ უკვე გავაკეთეთ პეტიცია და პეტიციების ელექტრონულ პორტალზე ის უნდა განთავსდეს რამდენიმე დღეში და დავიწყებთ უკვე ამის ხელმოწერების შეგროვებასაც, ანუ იგივე შინაარსის არის დაახლოებით ეს პეტიცია. გქონდა ჯერჯერობით მთავრობის ადმინისტრაციიდან ამ განცხადებაზე რეაგირება არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მედიით გაშუქდა. აი ზუსტად ერთი კვირის თავზე იყო ეს აქცია, უკვე საკმარისი დრო იყო რეაგირებისთვის, 5 სამუშაო დღე დაახლოებით. ეს იმ პირობებში, და ნუ გითხრეს, რომ ჯერ არ დაგვეწერაო პასუხისგებელმა პირებმა ეს განცხადება. განცხადებაში მოთხოვნები იყო, პირველი მოთხოვნა იყო აი ამ სოციალური პაკეტის გაზრდა ყველა შიშიმო პირის, ანუ ბენეფიტის მიღები ყველა შიშიმო პირისთვის პროპორციულად. და ასევე ჩვენ ვიცით, რომ ასაკობრივ პენსიასთან მიმართებაში ესეთ ჩანაწერი გაკეთდა კანონში, რომ ყოველწლიურად არანაკლებ 20 ლარისა მოხდება ამ პენსიის გაზრდა. ასაკობრივის ინდექსაციიდან გამომდინარე მოხდება ეს ავტომატურად. და ჩვენ ვითხოვთ, რომ შიშიმო პირთა მიმართებაშიც გაკეთდა ეს ასეთი საკანონმდებლო ჩანაწერი, რათა ჩვენ ყოველჯერზე აი ესე მათხოვრობა ბოდიში და არ მოგვიწიოს ამ თემაზე. ეს იყო პირველი მოთხოვნა, წამყვანი. ამას ეძმის ასევე ის, რომ აუცილებელია, რომ გადავიდეთ აი ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე, ანუ შიშიმო პირის სტატუსის მინიჭების ისეთ მოდელზე, რომელიც ინდივიდუალურ საჭიროებებსაც შეისწავლის, კონკრეტული პირის სოციალურ მდგომარეობას და აქედან გამომდინარე გაუთვლის, რომ რა ფინანსური ბენეფიტი ჭირდება, რა სერვისები ჭირდება, როგორ, ანუ მაგალითად, რა დამხმარე საშუალებები ჭირდება, რომ სახელმწიფო მას მიაწოდოს, და რა კუთხით შეიძლება განათლება გადამზადება და ასე შემდეგ. ეს იყო შემდეგი მოთხოვნა, რომ უკვე დამკვიდრდეს საბოლოოდ ეს ფსიქოსოციალური მოდელი. და მეორე, კერძო მესამე მოთხოვნა იყო, ანუ გაეროს შიშიმო პირთა კონვენცია ეხება სხვადასხვა სფეროს შიშიმო პირთა უფლებებს. ხო, ეს არ არის მარტო ჯანდაცვა, ეს არის ასევე განათლება, ასევე არის სოციალური დაცვა, ასევე არის, რა ვიცი, კულტურა, სპორტი, პოლიტიკაში მათი ჩართვა, ხო, საზოგადოებრივ ცხოვრებაში, მათ შორის რა ვიცი, დიპლომატიაში, საგარეო საქმეებში, შიშიმო პირები როგორი დასაქმებულები საჯარო სამსახურებში, რომ მათთვის უნდა იყოს მისაწვდომი გარემო. ამ ყველაფერში შესაბამის ორნაცის ვერ გაუწევს. საჭირო არის სხვადასხვა უწყებების, მაგრამ ერთობლივად იმუშაონ ამ საკითხებზე. და აი ამისთვის საჭირო მაქვს კოორდინირებელი მექანიზმი, ანუ აპარატი თქვენ მთავრობის ადმინისტრაციაში, რომელიც სხვადასხვა სამინისტროს დააკოორდინებს, და აი ამ მექანიზმის შექმნაც მოვითხოვეთ აი ამ განცხადებას. დიახ, აი ესმა, სწორედ ესაა ძალიან საინტერესო საკითხი, თქვა მათ შორის, თქვა თქვენ ინტერვიუც წავიკითხეთ.
და ვთქვათ, იქ იყო ერთი მთავარი კონკრეტულად ერთი სამინისტრო, როდესაც მიმართვიანობა არის ამას დამოუკიდებლად ვერცხოს და ყოველთვის აქვს ეგეთი არგუმენტი, რომ ვთქვათ, რამდენიმე სამინისტროსთან შეთანხმებით ერთობლივი გაწყვეტილება უნდა მიიღოს. ხო, თუმცა ჩვენ გვაინტერესებს თქვენ ისაუბროთ იმ ძირითად პრობლემებზე, რაც ამ შემთხვევაში დღეს მონაცემებით არსებობს. ხო, აი თქვენი სამომავლო გეგმები როგორია, ხო? რას აპირებთ მომავალში? იმ შემთხვევაში თუ ის გამოხმაურება და ის მოთხოვნები არ დააკმაყოფილდება, რა იქნება თქვენი ნაბიჯები ამ შემთხვევაში? დიახ, ხანო ეხლა უკვე ვაგროვებთ, ანუ და გამოქვეყნება ონლაინ პეტიცია, სადაც უკვე არამხოლოდ ორგანიზაციებს შეიძლებათ არამედ უკვე ინდივიდუალურად თითოეულ ადამიანს, ყველა მოქალაქეს, არა მარტო შიშიმო პირს, და აქვე მოუწოდებ, რომ მართლა ყველამ ეს პეტიცია, ამ პეტიციას ხელი მოაწეროს, რაც შეიძლება მაქსიმალურად ბევრმა ადამიანმა. ეს იქნება ჩვენი შემდეგი ნაბიჯი და ასევე ჩვენ სხვადასხვა უწყებას მივმართავთ უკვე ამ მოთხოვნებით. იქნება ეს ფინანსთა სამინისტრო, როდესაც ჩვენ დავადგენთ, რომ რომელიმე კონკრეტული უწყება ამ საკითხებს ბლოკავს, ანუ არ გამოვრიცხავთ თქვა საპროტესტო აქციებს, არ გამოვრიცხავთ სამართლებრივი ზემოქმედების მექანიზმებს, დაშოთ სასამართლოში თუ სახალხო დამცველი სადმი მიმართვას და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ესმა გუმბერიძე, იურისტი, უფლება დამცველი იყო ჩვენი სტუმარი. დიახ, ეს იყო დღესთვის ბოლო ჰეშთეგი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ამ დროის განმავლობაში ჩვენთან ერთად. ჩვენი ვიდეოები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს Facebook გვერდზე. დაუბრუნდებით შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით ნახვამდის. კარგად ზანდებოდეთ.